სტუდია GNS-ის გადამღები ჯგუფი მიყენებული ზარალის ანაზღაურებლად 6000 ევროს ითხოვს. 5-საათიანი დაკითხვის შემდეგ ვასილ დაბრუნდაშვილმა და ბაჩანა ბულისკერიამ ახმეტის პოლიციის რაიონული განყოფილება დატოვეს. დაბრუნდაშვილი საქმის მხოლოდ ერთი მუხლით აღძვრას აპროტესტებს. ჟურნალისტის განმარტებით ფიზიკური დაზიანებების გარდა გადამღებმა ჯგუფმა მიიღო მორალური ზარალი. ჟურნალისტებს ხელი შეეშალათ პროფესიულ საქმიანობაში და დაემტვრათ აპარატურა. შეგახსენებთ, რომ ინციდენტი გუშინ ღამით იმ დროს მოხდა, როდესაც დაბრუნდაშვილი ოპერატორ ბულესკერიასთან ერთად ახმეტის ხეტყის გადამამუშავებელი უკანონო საამქროს შესახებ რეპორტაჟს ამზადებდა. ნანალეჟავა სტუდიის გადამღები ჯგუფი თავდასხმაში საწარმოს მეპატრონეებს ადანაშაულებს. შიდაგა საქმეთა სამინისტრო ტყუის, როცა ესეთ ინფორმაციას ავრცელებს, იმიტომ რომ ჩვენ არავისთან არ შევჭრილოართ, ამის საჭიროება არ არსებობდა და რომ არსებული იყოს, ჩვენ ესეთი ტაქტიკით და ესეთი მეთოდებით არ მოქმედებს. ეს არ არის ჩვენი სტილი, სადღაც შეჭრა და ინფორმაციის ასე გამოძალა, ეს არის სხვა სამსახურების სტილი და სხვა ტელევიზიების სტილი. სხვათა შორის იმ ტელევიზიების სტილი, რომლებიც შიდაგა საქმეთა სამინისტროსთან დაასოცირდებიან. გადარჩა კასეტა, რომელზეც ყველაფერია დაფიქსირებული და ჩანს სად დაიწყო საერთოდ ეს საუბარი, სად დაიწყო ჩხუბი. ეს ჟურნალისტები არ შესულან არანაირ კერძო ტერიტორიაზე. ისინი იქნენ ჭიშკართან, როდესაც ეს ადამიანი გამოვიდა და პირდაპირ როგორც კი გაიგო თემა, დაიწყო აგრესია ჟურნალისტებზე.